სახელმწიფო ვალდებულია იზრუნოს ონკოლოგიური დაავადებების მქონე პირებს. ონკოლოგიური დაავადებების მქონე ადამიანებს არ უნდა შეუქმნათ დამატებითი პრობლემები. მკურნალობა ხელმისაწვდომი აღარ არის. ონკოლოგიური ცენტრი წამყვანი სპეციალისტების გარეშე რჩება. საეჭვო რეპუტაციის მქონე ინვესტორი არასრულებს ნაკისრ ვალდებულებებს. სახელმწიფომ უნდა დაიბრუნოს ონკოლოგიური ცენტრი. ხალხი არ უნდა იყოს გაურკვეველ მდგომარეობაში. მე ველოდები 19 მაისს. მე ველოდები 19 მაისს.